აუზ პორტი გადავიდა შესულს, სადაც ძალიან საინტერესო დაპირისპირება შედგა ინდიანა პეისერსი ესტუმრა ლოს-ანჯელეს კლიპერს და შეხვედრა გამოდგა დასრულდა თავარი ფავორიტის გამარჯვებით ლოს-ანჯელეს კლიპერს მოიპოვა შეიძლება ითქვას დაგეგმილი გამარჯობა, თუმცა ქართული გუნ შემოarctების ყველაზე საინტერესო ამ შეხვედრაში ის იყო რომ პარკეტს დაუბრუნა ქართული ცენტრი გოგა ბითაძე რომ მომაც ძალიან კარგად ითამაში, შეიძლება ითქვას და საკმაოდ დიდი სათამაშოდ როც მიიღო. 16 წუთი გაატარა გოგამ პარკეტზე, სადაც 5 ქულა, 2 მოხსნა, 2 ჩაჭრა, 1 დაფარება მიითვალა და ნება ითქოს რომ წარმატებითაც გამოვიდა დებიუტი მას ამ სეზონში იმედია რომ კлауმიაც შემო სათამაშოდ რომ ნუ გასაგებია რომ مالოსტერნერი არ იყო და ეს ერთ ერთ ერთი განაპირობებადი ფაქტორი იყო იმის რომ მისთანზე მე იყო სათამაშოდ რა თქმა უნდა გამანდلود იმსახურებს დროს და იმედია რომ მიიღებს კიდევაც რაც ეხება კლიპერსს აქ გამორჩეული იყო პოლ ჯორჯი 20 ქულით 7 მოხრით და 4 შედეგიანი გადაცემით რაც ეხება კლიპერსს კიდევ ერთ ლიდერს კავაილეონარტს მან 17 ქულას მოუყარა თავი лук კენარდი იყო კარგი 20 ქულით და ასევე სათავე საკამიდან გამოეჩა მარკუს მორისის როლთ ოცკუას მოუყარა. თავი რაც შეეხება ინდიანა პეისერს მაგდარ მოკმაული და რა გუნდა ყველაზე შედაგიანი მოთამაშე სწორედ ის იყო ამ შეხვედრაში 23 ქულით, ასევე დომანტა საბონისის კარგი იყო 19 ქულით და 14 მოხსნის. ლოს-ანჯელეს კლიპერს რვა გამარჯობა და ხუთი მოხსნა აქვს და რა თქმა უნდა გუნდის თავარი და ერთადერთი მიზანი ამ სეზონში არის ჩემპიონობა, რაც ვერ მოახერხა გასულ სეზონში კლიპერსმა, თუმცა დასაანнімარცხების განაცხადა დენვერის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა შეიძლება კლიპერსი ამ სეზონში ამ ყოფილი რეაბილიტაციას და ერთ-ერთი ფავორიტად უთვლა როგორც დასავლეთ კონფერენციაში ისემძლიათ NBA-ში რაც შეეხება ინდიანას ინდიანას მინიმალური მიზანი იქნება პლეიოფში გასვლა რა თქმა უნდა თუმცა ამ გუნის შემოadmგნობიდან გამომდინარე უფრო დიდი ამბიციები ექნება გოგაბიტაძის გუნდს ვიდრე პლეიოფში გასვლა რა თქმა უნდა სხვადასხვა რაუნდებს გადალახვაც ამ გუნდს ამ შემოadmგნობით ამის თვალს შეესწას და საინტერესოა რა თქმა უნდა გაამართლებს გუნ შემოტკਿਰების მოოდის როგორც გოგობიტაძე ასავ ინდიანა პეისერს